იყო და არა იყო რა, 9-ას იგით თუ 9-ას აგეთ, არსებობდა პატარა ქვეყანა არჩევლენდი. ქვეყნის სათავეში ხელისუფლება არჩევითი გზით მოდიოდა. ამიტომ არჩევლენდში საპარლამენტო და ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები 4 წელიწადში, პრეზიდენტის კი 5 წელიწადში ერთხელ ტარდებოდა. ამ დროს ქვეყნის მთელი მოსახლეობა პროცესში აქტიურად იყო ჩართული და საარჩევნო პროცესებს გულდასმით ადევნებდა თვალს. არჩევლენდში მიმდინარეობდა საარჩევნო კამპანიები, შეხვედრები მოსახლეობასთან. მოახლოვებული არჩევნები ქვეყნის მთავარ თემად იყო ქცეული. Процесис მიმდინარეობას ყოველ არჩევნებზე აქტიურად აკვირდებიან ადგილობრივი სადამკვირვებლო ორგანიზაციები. ესენი ანა და გიორგი არიან. ისინი გულდასმით ემზადებიან ხვალინდელი არჩევნებისთვის. დეტალურად კითხულობენ საარჩევნო ლიტერატურას, რათა მოსალოდნელი დარღვევები აიცილონ თავიდან. ესენი კი ნინო და ლაშა. მათ ნაკლებად აინტერესებს საარჩევნო უბანზე დარღვევების აღმოფხვრა და არაღელვებთ ქცევის წესებისა და რეგულაციების ცოდნა. დამკვირვებლები მზად არიან, უბნებში ნაწილდებიან და 7 საათზე უბნის გახსნას აკვირდებიან. დაიწყო ხმის მიცემის პროცესი. ანა და გიორგი უბანს მეთვალყურეობის გარეშე არტოვებენ. საარჩევნო ადმინისტრაციის უფლებამოსილებაში არ ერევიან. ამომრჩევლებზე ზეგავლენას არ ახდენენ და უბანში აგიტაციას არ ეწევიან. ისინი კანონისა და ეთიკური ნორმების დაცვით მიუთითებენ ადმინისტრაციას დარღვევებზე და მათი აღმოფხვრისაკენ მოუწოდებენ. ამ დროისთვის ანამ და გიორგიმ დააფიქსირეს ორი შენიშვნა ჩანაწერთა წიგნში. საჩივრებს აღარ წერენ, ვინაიდან ადმინისტრაცია მათ შენიშვნებზე ადეკვატურად რეაგირებს. ისინი დეტალურად აწვდიან ინფორმაციას საარჩევნო შტაბს. სხვა სიტუაციაა უბანში, რომელსაც ნინო და ლაშა აკვირდებიან. ისინი უბანს უმეთვალყურეოდ ტოვებენ. საარჩევნო ადმინისტრაციის უფლებამოსილებაში ერევიან. ახორციელებენ ამომრჩევლებზე ზეგავლენას და ეწევიან აგიტაციას. ამ დრომდე მათ დარღვევები არ დაუფიქსირებიათ, ხოლო საარჩევნო ადმინისტრაცია მათ დარღვევებზე ადეკვატურად არ რეაგირებს. 8 საათზე საარჩევნო უბნები იხურება. იწყება შედეგების შეჯამება. გიორგი და ანა აკვირდებიან ხმის დათვლის პროცესს. პროცედურა დარღვევების გარეშე მიმდინარეობს. ოქმი შემდგარია. შედეგები გაგზავნილია ცესკოში. დამკვირვებლებს ოქმის ასლი მიაქვთ საარჩევნო შტაბში. ნინო და ლაშას უბანზე გაირკვა, რომ მთელი დღე დარღვევები ფიქსირდებოდა. შეჯამებისას აღმოჩნდა, რომ ნამდვილი ბიულეტენები ამომრჩეველთა ხელმოწერებზე მეტი იყო. რადგან დამკვირვებლებმა არ მოახდინეს რეაგირება არსებულ დარღვევებზე და თვითონ დაარღვიეს კანონი და ეთიკის კოდექსი, მათმა საქციელმა საფრთხის წინაშე დააყენა არჩევნების შედეგები და ქვეყანაში დემოკრატიული პროცესების განვითარება კითხვის ნიშნის ქვეშ დადგა. მიუხედავად ყველაფრისა, დაფიქსირებულმა დარღვევებმა არჩევნების შედეგებზე არსებითი ზეგავლენა არ მოახდინა. კეთილი დამკვირვებლების ჩართულობის შედეგად არჩევნები მშვიდ და თავისუფალ გარემოში ჩატარდა. არჩევლენდმა ჩააბარა დემოკრატიის ტესტი, ხოლო იმ უბანზე მყოფმა პირებმა, რომლებმაც დაარღვიეს კანონი, დაეკისრათ სახდელი. ჭირი იქა, ხინი აქა, ქატო იქა, ფქვილი აქა.